პირისპირ მეორე ნაწილი დაბრუნდა პირდაპირ ეთერში, როგორც მოგახსენეთ, მეორე ნაწილის სტუმარი რესპუბლიკელების ერთ-ერთი ლიდერი დავით ბერძენიშვილია. მოგესალმებით, ბატონ დავით, მადლობა რომ მიიღებთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას. ლიდერობასთან ერთად პროპორციული სიის ლიდერი რეგიონის საკანონმდებლო ორგანოს უმაღლესი საბჭოსთვის. Კიდევ ერთხელ მოკლედ მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჯობია საქმეზე გადავიდეთ, კვლევებზე ვისაუბრეთ, თქვენი შეფასებებიც გვინდა და საკმაოდ საინტერესო იყო ლევონ ბერძენიშვილის შეფასება ამ საკითხთან დაკავშირებით. Როგორ აფასებს რესპუბლიკური პარტია მსგავსი კვლევების ინტერესს? ლევონმა დედასფიცა ვარ, ამ ხელა განსხვავება არ იქნება რაციონალებსა და ოცნებას შორის. ესეთი სატელევიზიო კომენტარი გააკეთა. Თქვენ შეფასებით, ვის ინტერესებს შედის და რა არის მიზანი მსგავსი კვლევების? Მით უფრო, როდესაც თქვენი პარტია ვერ ფიგურირებს ამ დროს იმ პარტიათა შორის, რომელსაც შეუძლია საპარლამენტო მანდატების მოპოვება პროპორციული წესით. Ბოლო ხანებში, რაც გამოქვეყნდა ბოლო დღეებში, გერმანული ორგანიზაციის კუდის ქვეშ, გერმანულ-ამერიკულ GFK-ს გადავხედე, რას გვეუბნებოდნენ 2012 წელს, 33%-ს გვეუბნებოდნენ კოალიცია ქართულოსნებას და ვიღეთ 55. Და ნაციონალურმა მოძრაობამ აიღო 40 წააგო, ასე რომ არა მარტო ეს კვლევა, ხშირად კვლევა არის პროპაგანდა და ზოგიერთი ძალიან ყურებადი არხიც პრაქტიკულად საარჩევნო პოლიტიკური კამპანიის პროპაგანდისტული შემადგენელი ნაწილია. ამიტომ იმ პოლიტიკურ ძალას, ვისაც ძალიან აწყობს ესა თუ ის კვლევა, როცა აქვს საკმაო გავლენა, ან როცა ყავს სიმპათიები, აქვს სიმპათიები მის მიმართ ამა თუ იმ საინფორმაციო საშუალებას, იქ ძალიან ფართო დაუთმობენ ხოლმე ეთერს. ეს ჩვეულებრივი ამბავია მოსაბჭოთა ქვეყნებში, ჩვენი ამოცანა დავძლიოთ ეს რეჟიმები. Როდესაც ხშირად გვეკითხებიან ხოლმე NDI-ს და IRI-ს კვლევებს თუ ენდობით, დედასფიცა ვარ, მართლა ბევრჯერ მაქვს შესწავლილი ერთის და მეორეს და ერთმანეთთან შესაბამისობაში ვერ მოდიან. ამიტომ ვკითხულობ, კონკრეტ შეკითხვა მაქვს NDI-ს კვლევებზე ვეკითხები თუ IRI-ს? ერთმანეთს არ ენდობიან, ძალიან დიდი სხვაობებია. NDI-ს კვლევებს შორის იყოს რაღაც პროცენტი. Არა, ეს სხვაობები არის. მაგალითად, IRI-ს კვლევებში 2012 წლამდე მესამე ადგილზე 9%-ით ფიგურირებდა ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობა. იმიტომ რომ IRI-ს ქონდა ეს პროექტი, რომ ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობა მაშინდელი ყოფილიყო წარმოჩენილი და აიღო 2%. გასაგებია. პარალელი გავაოთ. ბევრი რაღაცა. Ანუ პროპაგანდის ნაწილი ერთი. მიჩნდება თქვენი პარალელი ამ შემთხვევაში, ახსენეთ IRI-ს და ქრისტიან დემოკრატები, რომლებიც 2012 წელს ბარიერის მიღმა დარჩა და შემდეგ ბარიერის მიღმა დარჩენამ ეს პარტია პრაქტიკულად დაშალა. სხვადასხვა ფრთა, სხვადასხვა მიმართულებით წავიდა, ლიდერი თარგამაძე პოლიტიკურ პროცესებს ჩამოშორდა გარკვეულწილად. დღეს თუ შეგიძლიათ პარალელი გაავლოთ ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის პროცენტს, რომელიც 2012 წელს იყო და იმ პარტიების პროცენტ შორის, რომლებიც ჩვენ ნახეთ ამ კვლევაში. Მოდი დაველოდოთ. ალსანიას ვეკითხებოდი ამ კითხვას. იგივე უნდა კითხო თქვენ. მე დარწმუნებული ვარ, რომ ორი სახელისუფლებო პარტია, ძველი და მოქმედი, ერთმანეთისაგან ქმნის პრის ხაზს. Როგორც ივანიშვილის ნაციონალური მოძრაობა. Ამაზე უნდა კითხოთ, იმიტომ რომ თქვენ ძალიან კარგი შედარება გააკეთეთ აბაშიძის აღორძინებისა და ეს არის იგივე არის მოქალაქეთა კავშირის. ამაზე ცოტა მოგვიანებით, მაგრამ ამ თემას დაუბრუნდით. IRI-ს კვლევაში თქვენი შეფასებით, თქვენ გულისხმობთ, რომ ნაციონალურ მოძრაობას მაშინ აწყობდა, მის ინტერესებში შედიოდა, რომ 9% ქონოდა ქრისტიან დემოკრატებს. ადასტურებთ ხო ამას, რომ ამ ნაციონალურ მოძრაობას აწყობდა? IRI-ს მუშაობდა ქრისტიან დემოკრატებთან, როგორც ყველაზე წარმატებულ პროდასავლურ ოპოზიციურ ძალას, ან ასე წარმოაჩენდნენ მაშინ ქრისტიან დემოკრატებს და ამიტომ ასე დებდნენ ახლანდელ კვლევებში. თუმცა იმასაც ადასტურებს, მეტი უწერიათ ვიდრე შესაძლოა მათ მიიღონ არჩევნებზე. მაგალითად პატა ბურჭულაძე სახელმწიფო ხალხი შეეხება პატა ბურჭულაძეს, ხო, რაც შეეხება ახალ ვერსიებს, ნახოთ საშუალო პატარა პიკები, ერთნიშნა პიკები, 8%, 9%, 7%. საქართველოს პოლიტიკურ სივრცეს
ახლავს ხოლმე 99 წლის ბრეწველები, 98 წლის ლეიბორისტები, შემდეგ ქრისტიან-დემოკრატები ხელისუფლების წაშველებით სხვა სხვა ფორმით იმათაც ეშველებოდნენ. რევოლუციამდელი და რევოლუციის შემდეგ. კი, ამიტომ ასე დროს, როდესაც არის სერიოზული პოლიტიკური გამოცდილების მქონე ძალები, ან კრიზისში, ან კრიზისიდან უკვე გამოსული, ამ დროს ხელისუფლების წაშველებით იქმნება ხოლმე ისეთი პარტიები, რომლებიც ვერ უქმნიან პრობლემას, არ უქმნიან პრობლემას, მეტნაკლებად კონტროლირებადი არიან ხელისუფლების მიერ და ამასთანავე ისინი აი ეს რაღაცა შესაძლოა 8-9% მიიღონ, ხშირად 7%-ის მიდამოებში არის ხოლმე ესეთ პარტიები. ხშირად ხდება ხოლმე, რომ ასეთ პარტიებს ხანდახან შეუქმნიან ფინანსურ პრობლემებს. ან მოულოდნელად საიდან აღმოაჩნდა მაგალითად, აი დღეს პარტა ბურჭულაძის კოალიცია გამოდის, ხო? არ ვიცით, ახლა ბოლოს რაფორმას მიიღებს. Ბოლო თვეების განმავლობაში სახელწოდება ისევ დარჩა პარტა ბურჭულაძის სახელწოდება. ბოლო თვეების განმავლობაში ყველაზე მეტი ფინანსები, ასობით ათასი ლარი ირიცხებოდა ოფიციალური მონაცემებით გირჩის, პარტა ბურჭულაძის და ვაშაძის ანგარიშზე, რესპუბლიკელების ანგარიშზე არ ირიცხებოდა ეს ფული. საიდან ჩნდებოდა ეს ფული? მე ვფიქრობ, რომ ხელშეწყობილი არის ხელისუფლების მხრიდან პაატა ბურჭულაძის წამოწევა. არ ვიცი თვითონ ბატონმა პაატამ ეს იცის თუ არა. დღევანდელ მაგალითს გეტყვით. პაატა ბურჭულაძე მუდმივად პედალირებს ზეწოლაზე, მათ შორის ძალოვანი სტრუქტურებიდან. ესე იგი, ხანდახან შეიძლება შეაფუცხნონ იმისთვის, რომ უკეთ იყოს კონტროლირებადი. დღეს მაგალითად ცესკოში პაატა ბურჭულაძის ბლოკმა ცესკოს ქართული ოცნების უმრავლესობის მხარდაჭერით და თავმჯდომარის მხარდაჭერით მიიღო პირველი ნომერი სიაში, რომელიც ოდესღაც თვითმართვების არჩევნების დროს ჰქონდა მამუკა კაცთაძეს ახლებს და ეს პირველი ნომერი მათ განესაზღვრა კაცთაძეს. ხო, თავისუფალ საქართველოს, რა კი თავისუფალ საქართველოს, ახლა კუკავა რა კი არის პატრიოტ ალიანსთან, ხოლო კაცთაძე არის ბურჭულაძესთან, ამიტომ პირველი ნომერი ბურჭულაძისთვის, მერვე ნომერი ადგილობრივი თვითმართველობაში, რა კი ამ ნომრით მონაწილეობდნენ პატრიოტ ალიანსის, ეს კონსტიტუციას ეწინააღმდეგება, კანონს ეწინააღმდეგება, დღეს თამარ ხიდაშელმა რესპუბლიკელების საქმეს გააფრთხა, ჩვენ ამას გავასაჩვენეთ. მაგრამ ამის პოლიტიკურ ასპექტებზე ვლაპარაკობ. საარჩევნო კოდექსში შავი თეთრზე წერია: საპარლამენტო არჩევნების შედეგების მიხედვით პირველ სამ ადგილზე გასულ პარტიას აქვს ნომრის შენარჩუნების უფლება, სხვები წილისხით მონაწილეობს. მაგრამ აი ამ შავი თეთრზე ნაწერ იურიდიულ სიმართლეს და უპირისპირდა ცესკო ქართული ოცნების უმრავლესობა ცესკოში და მიიღეს ეს გადაწყვეტა. რატომ? იმიტომ, რომ პაატა ბურჭულაძეც და პატრიოტ ალიანსი არის ხელშეწყობილი პარტნიორული ორგანიზაციები ქართული ოცნებისთვის. ბიძინა ივანიშვილის, ბიძინა ივანიშვილის ხელშეწყობილი ორგანიზაციები. მაშინ რატომ ფიგურირებს ის მესამე ადგილზე GFK-ის კვლევებში? თქვენ კვლევები ვისი ინტერესების გამხორციელებელი გონიათ? პირველ რიგში რომ დაავადდეს ის. მოსახლეობის ერთი ნაწილი ფიქრობს, რომ ბურჭულაძე მიშას პროექტია, იმიტომ რომ მასთან არის პავლიკო კუბლაშვილი, მასთან არის გიორგი ვაშაც. მეორე ნაწილი ფიქრობს, რომ ეს არის ბიზინას პროექტი, იმიტომ რომ ბიზინამ გამოღლიტა მიშას გიორგი ვაშაძე და პავლიკო კუბლაშვილი თავის გირჩით. მე მგონი ორივე ნაწილი არის მართალი, იმიტომ რომ სააკაშვილიც და ივანიშვილიც ერთმანეთისაგან შევარდნაძე აბაშიძის ანალოგიით ქმნიან მტრის ხაცს და ერთმანეთი აწყობთ, რათა შეავსონ მთელი პოლიტიკური სისტემა. გასაგებია. ამდროს ეს არ გამოვა. ქმნიდნენ თუ არა მტრის ხაცს ერთმანეთისგან და საკმაოდ საინტერესო პარალელი გავლეთ აბაშიძე შევარდნაძის დროს, როდესაც თქვენ ძალიან აქტიურად იყავთ მასში პოლიტიკურ პროცესებში ჩართული. ქმნიდა თუ არა ნაციონალური მოძრაობა და ქართული ოცნება ერთმანეთისაგან მტრის ხაცს იმისთვის, რომ თვითონ იყოს, ვთქვათ, თავი მოთამაშეები პოლიტიკურ ასპარეზზე, ქმნიდნენ თუ არა მაშინ, როდესაც რესპუბლიკელები იყვნენ და დღესაც, ესე ვთქვათ, არჩევნებამდე 2012-ში, 2012-ში, 2013-ში, 2014-ში
Ara, imitom rom. Ganzakutrebit 3 წელი, როდესაც სტაბილიზაცია იყო, უფრო კოალიციის. Აი, ეს ანალოგიის გზით რა კი მივდივა, ზუსტი არაზოს არ არის ანალოგია, მაგრამ არის ტენდენციები. Შევარდნაძე და აბაშიძე მოქალაქეთა კავშირი დაღორცინება ერთმანეთისაგან ქრიმინალ ტრის ხაზს და მერე ერთად ჩვენrat ძოვდნენ და ერთად მართავდნენ ქვეყანას. გვახსოვს 2003 ნოემბერში, როდესაც ჩაიყვანა სტანდარტი. ჩაიყვანა ბოლოს გაჟერდაკით. შევარდნაძე ჩამოვიდა აქ და მაშინ უთხრეს რომ სააკაშვილი და ბერძენიშვილი აქ ჩვენთან სტადიონი იყო მაშინ. უთხრეს რომ სააკაშვილი და ბერძენიშვილი არის საზღარი ხალხი, შევარდნაძემ თქვა აბაო, მერე აბაშიძემ გაუგზავნა იქ ხალხი, თუმცა იმ ხალხის დიდი ნაწილი აბაშიძის პოლიტიკური არ უნდა ცუდი სიტყვები ვთქვა, იქედან ის ხალხი რომ დაბრუნდა, ნახა რომ თბილისი კაია, მთელ საქართველოს ზეიმობს ნოემბერში და ის იმ ხალხის დიდი ნაწილი აბაშიძის მოწინააღმდეგე იყო მერე ამ ექვსთვიანი ძალიან მძიმე პერიოდის დროს. აჭარის რევოლუციაში ჩაერთო. ჩაერთო ნამდვილად და ეს ასე იყო. ერთი მდგომარეობა, როდესაც მეტნაკლებად სტაბილურ ვითარებაში შევარდნაძე აბაშიძე ქმნიდნენ მტრის ხაზს და სხვები რო არ შეეშვათ, იქ პრეწველები რამე 7%-იანი გამოიგონეს, დღესაც არის ესეთი გამოგონილები. ახალი მემარჯვენეების მოთამაშები იყვნენ ერთი პერიოდი. იყვნენ ერთ პერიოდი, თუმცა ახალი მემარჯვენე მოქალაქეთა კავშირით შევიდნენ, მაგრამ ნუ მერე თვითონ ცდილობდნენ და ჟვანიასთან კონკურენციაში დამარცხდნენ. Ну ახლა მათი ბოლო გადარჩენილი წარმომადგენელი ახლა მომგაკაცთაც, რომელიც ასევე თამაშობს თავისი ერთი ნომრით. აბა არც დათო გამყრელზეა, ეგაც ფიქრიაჩი ხლას და ეს პარტია აღარ არსებობს სინამდვილეში. ნაცხები არის. ხო. და ძალიან კარგი ადამიანები არიან. მეორე ვითარება არის, პრინციპულად განსხვავებული. სხვა ანალოგია არის, როდესაც ნაციონალური მოძრაობის, რესპუბლიკელების და კონსერვატორების ბლოკი ერთობლივად უპირისპირდებოდი შევარდნაძეს და აბაშიძეს 2003 წლებში. აი მაშინ ჩვენ ერთმანეთსაგან მტრის ხაზს არფნიდით. 2012 წელს კოალიცია ქართული ოცნება ჩვენ ხო არ ვიფსურვართ ივანიშვილთან შენჯერმა შენგენაზე დაგვიძახა, გვითხრა პირველ რიგში რესპუბლიკური პარტია და ირაკლი ალასანიას თავისუფალ დემოკრატები. აი ასე რო გაეგზელებია, მე მგონი უკეთესი კოალიცია ექნებოდა და უფრო გაუძლებდა ის პოლიტიკური დროის გამოცდას. სამეული რო გამოსულიყავით ამ შემთხვევაში? გაცილებით უკეთესი იქნებოდა. გაცილებით უკეთესი იქნებოდა, თუნდაც კი არაფერი გაუფუჭებია. მე ფორუმი დაგვემატა, 4-მა გამოვაცხადეთ სინამდვილეში. ფორუმი ამის შემდეგ იქნება. 4-მა გამოვაცხადეთ, ჯერ ვიყავით ეს 2 ჩვენ და თავისუფალი დემოკრატები, მე ფორუმი, ამასოვაში ივანიშვილმა შექმნა მისი პარტია. თებერვალში საქართველოს კონსტიტუციის მიღების დღეს, აი პირველი კონსტიტუციის მიღების დღეს. და დღეს კიდე მოქმედი კონსტიტუციის მიღების დღე არის. აი 21 წლის 21 თებერვალს ქართულმა ოცნებამ, რესპუბლიკურმა პარტიამ, თავისუფალმა დემოკრატებმა და ეროვნულმა ფორუმმა შევქმნით კოალიცია ქართული ოცნება. მე დაგვემატა ის 2, საიდანაც ვთქვათ, კონსერვატორები დღეს არც მონაწილეობენ არჩევნებში. ხალხის პარტია სუბიექტი არისო, ზვიად შემოყვა კობა და ნუ სულ ბოლოს გოგი თოფაძე, რომელმაც კიდე ხელი მოაწერა, ნატო მინდაო, მაგრამ ნუ მე ახლა ამბობს, რომ სინამდვილეში არ მინდაო. სხვა შორის დღეს კონსტიტუციის მიღების დღეს სწორედ გითხრეს, რომ და ძალიან ბევრი რესპუბლიკელი ვაწერდით ხელს ამ კონსტიტუციას და ჩვენი ხმებით გავიდა მაშინ 85 წლის კონსტიტუცია ჩიკაგოში დაწერილს. ნუ ვახტანგ ხმალაძე მთავარი ავტორია ამ კონსტიტუციის. ხო, ანალოგია მეორე ორნაირია. ან მტრის ხაზს ქმნის ერთმანეთისგან, ან სამკუთხედ საეცოცხლო ბრძოლა. ამ პროცესში ხავით სამკუთხედ საეცოცხლო ბრძოლა. და ეხლა აპირებენ რესპუბლიკელები იყავით თუ არა ჩართული ხატის შექმნაში ოცნებასა და ნაციონალებს შორის, მაშინ როდესაც სტაბილურად იყავით კოალიციაში, მაშინ ნაკლებად იქნებოდა მტრის ხატი. ჩვენ რესპუბლიკელებს სხვა რამე გვბრალდებოდა, რომ არის კოჰაბიტაციაში, რატო არ დაიჭერეთ უყველა და ასე შემდეგ. თუმცა 2013 წელს, როცა სააკაშვილი ჯერ კიდე პრეზიდენტი იყო და ივანიშვილი პრემიერ-მინისტრი, უსპაშვილი პარლამენტის თავმჯდომარე, მე ვფიქრობ, ყველაზე სტაბილური პერიოდი მიუხედავად ამ სირთულეებისა, სწორედ 2013 წელი იყო. ახალი ხელისუფლების ვითარებაში 7 პერიოდი იყო სტაბილურად ინსტიტუციური მშენებლობა მიდიოდა. როცა სააკაშვილი წავიდა, რამდენიმე თვით წავიდა ამერიკაში, მერე მან ვერ გაძლო და უკრაინის პროცესები რო გამოჩნდა, სააკაშვილი ნუ უკრაინაში იპოვა მისი ასპარეზი. მე ერთხელ ვთქვი და ძალიან იშვიათად ვიმეორებ ამას, მაგრამ რა კი ვახსენე, მინდა ვთქვა,
ადამიანი, რომელიც მუშაობდა ქვეყნის პრეზიდენტად, ერთხელის აირჩია ხალხმა გულწრფელად, 2004 იანვარში, მეორეჯერ მან დაინიშნა თავი, ანუ წაართვა ქართველ ხალხს არჩევანი 2008 წლის იანვარში. ჩვენ გვახსოვს ორი ვადი შეფასებები თქვენი, 2008 ადამიანი იყო პრეზიდენტი, როდესაც ქვეყნის პრეზიდენტი ხარ. Საქართველოს პრეზიდენტი ხარ და სხვა ქვეყანაში ჩინოვნიკობაზე წვლი შენი ქვეყნის მოქალაქეობას, ჩემთვის ის არც როგორც კაცი, მე მას საკმაოდ კარგად ვიცნობ და არც როგორც ქართველი პოლიტიკოსი აღარ არსებობს. Ამიტომ სააკაშვილი არის ისეთივე მუხრუჭი ნაციონალური მოძრაობისთვის, როგორც ქართული ოცნებისთვის მუხრუჭი აღმოჩნდა ბოლო ხანებში ივანიშვილი. Ნახეთ რა მაჟორიტარები ყავთ. Იგივე პოსტსაბჭოთა მიდგომა არის. Მე ჩართული იყო ივანიშვილი შერჩევის პროცესში. Მოდი ესე ვთქვათ. მეტი კონკრეტიზაცია მჭირდება. მე ვერ გეტყვით სხვა პარტიაში რა ხდება. Ერთი რამე ვიცი, რომ ივანიშვილის გავლენა კვირიკაშვილზე და პარტიის სხვა ლიდერებზე მაღალია და რა თქმა უნდა ოფიციალურად პასუხისმგებელი არის პრემიერ-მინისტრი და ქართული ოცნების თავმჯდომარე გიორგი კვირიკაშვილი, რომელმაც დავინახეთ ჩვენ ეს ცვლილებები აღმოჩნდა ბუტაფორიული. მათ შორის რეგიონში მთავრობის ხელმძღვანელის შესაძლებლობა. სად არის პოლიტიკოსები? Პოლიტიკა განდევნეს. არის თუ არა ეს კვირიკაშვილის კარტ ბლანშის გადაცემა გარკვეულწილად? Ну, იცით რა, საკმაოდ დიდი ნაწილი დარჩა ძველი მაკონტროლებლები. Უბრალოდ 2012 წელს ივანიშვილმა მოიყვანა ოლიმპიური ჩემპიონები და მსოფლიო ჩემპიონები. დღეს ოლიმპიური ჩემპიონები არ ყავს, დღეს სხვა რანგის, ცოტა უფრო ნაკლები რანგის სპორტსმენები ყავს თუ სხვა პროფესიის ადამიანები. ვახტანგაძე ხო ოლიმპიური ჩემპიონია? ვახტანგაძე. მსოფლიო ჩემპიონია, მე მგონი ერთ-ერთი მსოფლიო ჩემპიონია. იცით რა, მე პროფესიების მიხედვით არ ვანაწილებ. ჩვენ ხულოში, შვახებში და ქედაში მაჟორიტარად დავასახელეთ რაულ პაქსაც. რაულ პაქსაძე არის ძალიან კარგი ექიმი. დროს უნდა გაუფრთხილდეთ რამოდენიმე კითხვა. ექიმობის გამო არ დაგვისახელებია. სამედიცინო პოლიტიკა ესმის, ეს იყო თქვენი შეფასება. კი, და რესპუბლიკური პარტიის 6 წელიწადზე ხულოში ორგანიზაციის ხელმძღვანელი იყო. აი ეს არის. მასალკენი პროფესორი როა, იმიტომ კი არ დაგვისახელებია. იმიტომ რომ სამჯერ იყო ამუზენა ეს საბჭოში და პოლიტიკა იცის. 2008 წელს მიუხედავთ იმისა, რომ თქვენ გაყალბებულად შერაცხეთ საპარლამენტო არჩევნები და გაერთიანებული ოპოზიცია, რომელსაც გამოეყავით, მათმა დიდმა ნაწილმაც უარი თქვა საპარლამენტო მანდატებზე, სწორედ იმ მოტივით, რაც წეღანო ახსენე, გაყალბება. თუმცა პარტიისთვის ეს არ აღმოჩნდა, ვთქვათ, სამომავლოდ კარგის მომტანი. უნებრივია, როდესაც არ ხარ წარმომადგენელ ორგანოში წარმოდგენილი, ეს საკმაოდ დიდ პრობლემას ქმნის. რა გაუძელე ჩვენ? გასაგებია, დიდი ხნის პარტია ხართ, ხო, ჯერ კიდე კომუნისტების დროს ჩამოყალიბებული, ამის შესახებ ჩვენი მაყურებელი ბუნებრივი არ ინფორმირებული. იყო თუ არა ამ გამოცდილების გაზიარება პარტიის შიგნით, როდესაც თქვენ მიიღეთ გადაწყვეტილება, რომ 8 წლის შემდეგ კოალიციის გარეშე დამოუკიდებლად იბრძოლოთ საპარლამენტო მანდატებისთვის. საერთოდ პოლიტიკური პროცესი 2008-ში მაჟორიტარი ყავით ბათუმში თქვენ. კი. 11 მეორე ადგილზე გავედი. 11 თუ 13% რამდენი? 14.5% ავედი. მაგრამ მაინც გავედი მეორე ადგილზე, როდესაც გაერთიანებული ოპოზიცია მიიღო 18% და მისმა კანდიდატმა 12. ასე რომ, რა თქმა უნდა, მაჟორიტას მოგვიდეთ მე ავიღე 6% მეტი ვიდრე პარტიამ და იმან აიღო 6% ნაკლები ვიდრე მისმა პარტიამ. ხდება მაჟორიტარულ სისტემაში. ხო, მაჟორიტარების კონკურენტუნარიანი მაჟორიტარი, რა თქმა უნდა, პარტიასაც შველის და პარტიას ცოტა მეტყმას იღებს. Ну, მანამდე ერთი ორჯერ მოვიგე 90-იანზე. მე კარგი შედეგები მაქვს. გასულში ორჯერ მოვიგე, ერთხელ მეორეზე გავედი. ნახოთ ახლა რა იქნება. დამოუკიდებლად ხართ რესპუბლიკურ პარტიას შეუძლია თუ არა დამოუკიდებლად ხელისუფლებაში მოსვლა? ამაზე რესპუბლიკურ პარტიას შეუძლია იყოს კოალიციაში, სახელმწიფო კოალიციაში. რესპუბლიკური პარტიის საარჩევნო შედეგები არ არის ცუდი, იმიტომ ჩვენ რაკი დიდი ხნის პარტია ვართ, ამიტომ 90 წლიდან მონაწილეობთ ამ არჩევნებში. და ხან მაჟორიტალ ოლქებს ვიგებდით, ხან 20%-ს ვიღებდით აჭარის უმაღლეს საბჭოში, ხან 13.5%-ს ვიღებდით. 91-ში 20%, 13.5%-ს დაგვიტოვეს 2004-ში და ბათუმში 30. ორი მაჟორიტარი გაიყვანეთ მაშინ. კი, და ჩვენ ქონდა, ანუ ჩვენი შედეგები იყო ნორმალური. ეს შედეგები, მე ვფიქრობ, ნორმალური იქნება ახლაც. მე რა მინდა ვთქვა, არის ორი პარტია,
Sahelis plebo partiebi, Savi Uzarmazari, Sașvale Ebit, Cartul Iocneba de Național Mozroba, Isini Stiloben monopolizeba Sivcis, Isini Veršedzleben Džamurat, Arčanuši Monacileta Raudenobis, Nahevarze Metis Mirebas, Ajam prognoz Vaketeb, Meore Nahevari, Anahevarze Meti, Ikneba Huti Eksi partie, Ikneba Zalian Konkurent Unariani, Maciori, stabiluri partie, Republicuri partia, Tavis Pai Democrate, Burjanaze, Tavis Plankze, ai, Hiat la Parakosis, am bobsum, nahot, ariam de nim hardam ceri, bloco statusis, tu ești zolos. Nahot, ce e la Tavis Pai Democrate, bidet Quen, Ahal Memorjune, bidet Egon Vaxenet, Alienshi, auit Alien Sakartolos, tu ești Alien Lobri, Arčun, bidet Egon Vaxenet, Orieta Sacel, Zgulismop. Ჩვენ ბევრჯერ გავიხსენეთ ამ სტუდიაში დავით უსუფაშვილის მისვლა თავისუფალი დემოკრატების ყრილობაზე, მას შემდეგ, როდესაც თავისუფალი დემოკრატები ოპოზიციაში იყო გადასული. არსებობდა ვარაუდი, რომ თქვენ ერთ ბლოკად გამოხვიდოდ, თუმცა თავისუფალი დემოკრატების მყარი გადაწყვეტილება იყო მარტო გამოსვლა. თქვენი პოზიცია ამ შემთხვევაში როგორია? ან მაშინ, როდესაც ამაზე საუბარი იყო, მიიჩნევთ თუ არა მოკავშირეებად თავისუფალ დემოკრატებს და წარადგენდა თუ არა რესპუბლიკურ პარტიას ერთად გამოსვლა თავისუფალი დემოკრატებისა და რესპუბლიკელების ერთად გამოსვლა. თავისუფალმა დემოკრატებმა იციან და საზოგადოების მნიშვნელოვან ნაწილმა იცის, რომ მაშინ, როდესაც თავისუფალ დემოკრატებს ძალიან მოულოდნელად თავს დაატყდათ ეს პრობლემა კაბელების საქმის გამო და ივანიშვილმა შეუტია, ერთადერთი პარტია კოალიციაში, ვინც ღიად იცავდა თავისუფალ დემოკრატებს და ხათუნა სამნიძემ პარტიის თავმჯდომარემ solidaroba gama uțhada partiei Saheli Tavisupal Demokratovs. Im hrilobaze, mi vedit, partiei spirveli sami hemzguaneli. Partiei stavșdomare samnice, parlamentii stavșdomare Usupașvili da politicul divani prakciei stavșdomare Berzenșvili. Čuven sami ve vihavit, ikda dato gama uvida sitkui da miesam. Tavisupal Demokratovi, čuveni parteni orebi arian, imis miuhedavat, rodisvar čuven orive opozisiaši, rumeli me čuven gani hevisupulaši da me ore opozisiaši, čuven vart liberal. Ოჯახში, ევროპის ლიბერალურ ოჯახში, მსოფლიოს ლიბერალურ ორგანიზაციებში, ერთად, ამიტომ. რატომ ვერ მოხდა პარტნიორების შერწყმა? Მე ვფიქრობ, რომ ეს არის ევროპული ხაზი, სადაც ახლა ჩვენ ვართ. ივანიშვილის მთავარი პრობლემა რა არის? Მან 2012 წელს მრავალპარტიული პოლუსი შექმნა სააკაშვილის ერთპარტიული სისტემის წინააღმდეგ. Და ეს იყო კარგი. Magra vere ივანიშვილის გაუჭირდა მრავალპარტიული პოლუსიდან ჩვეულებრივ მრავალპარტიულობას გადასვლა. Უკან დაბრუნდა. 95 კაცი ვიქნებითო. გვირიკაშვილი არ ჩამორჩა 105 ვიქნებითო. Დღეს ყო საკონსტიტუციო უმრავლესობა გვექნებაო. Ანუ ამას არჩევნები გვაჩვენეს. Ეს ნიშნავს იმას, რომ ისინი დაბრუნდნენ უკან ერთპარტიულობისკენ და ჩვენ ვამბობდით კოალიცია არჩევნებამდე ან არჩევნების მერე. კოალიციური შეთანხმებით. Მაღალი ალბათობით რესპუბლიკელები და თავისუფალი დემოკრატები ან ერთად აღმოჩნდებით კოალიციაში. Ან ერთად აღმოჩნდებით ოპოზიციაში. გასაგებია, ამოიწურა ჩვენთვის განკუთვნილი დრო. Ბევრი თემა არის სალაპარაკო, მით უფრო რომ პირველად ხართ ჩემთან სტუდიაში, მაგრამ წესით წესია უნდა დაგემშვიდობოთ. Იმედი მაქვს, რომ ნაციონალების ლიდერი ვარშალომიძე ამეთერს ესტუმრება და ალბათ ავილაპარაკებთ ერთად. Da, ქართული ოცნება კიდევ ერთხელ საიდუმლოს ეროვნებს მორჩება. საზოგადოებრივი მაუწყებლობის აჭარის ტელევიზია. Მობზანდეს. ყველას მივცემთ საშუალებას, ყველა პირველ ნომერს მაყურებელს. Მე ვფიქრობ, რომ ჩვენი ამ მომრჩევლისთვის ეს მნიშვნელოვანია, დებატები არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ პირველი ნომრობა არის პასუხისგებლობა. Მე აღარ ვიყრი მეხუთე წელი საქართველოს პარლამენტში. Მე წამოვედი აჭარის უმაღლეს საბჭოში, იმიტომ რომ აჭარის უმაღლეს საბჭოს უნდა კონდეს მეტი პოლიტიკური წონა. Და როგორც განაცხადეთ, ოქროს ხმები გაქვთ აჭარაში. Რა თქმა უნდა, გვარდა გვექნება მეტი. დაგემშვიდობოთ უნდა. დავით ბერძენიშვილი, პირისპირის მეორე ნაწილის სტუმარი გახლდათ, მცირე პაუზის შემდეგ.